მოგესალმებით ეთერში პირველები 3 საათზე ახალ ამბებს ნატა ქაჯაია გაგაცნობთ. ბიძინა ივანიშვილის ახალ მუქარას გიორგი ბაჩიაშვილის უცხოელი ადვოკატი პირველებთან ინტერვიუში ეხმაურება. რობერტ ამსტერდამი პირდაპირ ამბობს რომ საქართველოს არაფორმალური მართველი პანიკაშია. ბაჩიაშვილის ეშინია და ამიტომ პროკურატურას იყენებს მოწინააღმდეგის გასანეიტრალებლად. ბრალდება გამოგონილია და მტკიცებულებებს არ ემყარება ამბობს ამსტერდამი პირველებთან საუბარში. Ადვოკატი ქართული ოცნების ხელისუფლების მისამართით იყენებს ტერმინს კორუმპირებული. Რა გზავნილები ამოიკითხეს ივანიშვილის ვრცელ წერილში, უფრო დეტალურად ნანუკა ქაჯაია მოგვიყვება. Robert Amsterdami პიროლებთან საუბრისას არ ერიდება მკაფიო შეფასებების გაკეთებას და ის ხმამაღლა ამბობს რომ გიორგი ბაჩიაშვილი საქართველოს არაფორმალური მართველისათვის არის საფრთხე ბაჩიაშვილის ივანიშვილს ეშინია და ამიტომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ბაჩიაშვილი გაჩუმობს არ ერიდება ივანიშვილი როგორც ამსტერდამი ამბობს არც იმას რომ პოლიტიკური გავლენა მოახდინოს პროკურატურაზე სწორედ ამიტომ შეთითხნა ბრალდება მისი ყოფილი მარჯვენა ხელის წინააღმდეგ და პროკურატურა ახლა სრულიად აბსურდული ბრალდებებით ედავება, როგორც გავლენიანი ადვოკატი აცხადებს გიორგი ბაჩიაშვილს, გარდა ამისა, როგორც გიორგი ბაჩიაშვილის უფლებადამცველი ამბობს, მთელ მსოფლიოს უნდა ბიძინა ივანიშვილმა ახლა დაანახოს ის, რომ შეუძლია მისი მარჯვენა ხელის კი გაგაწიროს, თუ მას პოლიტიკური საჭიროებები და პოლიტიკური მიზნები აქვს, როგორც რობერტ ამსტერდამი პირველებთან საუბრისას აცხადებს, ქვეყანა, რომელიც ევროინტეგრაციისაკენ ისწრაფვის, ასე არ უნდა იქცეოდეს. Given the behavior of the prosecutors, პროკურატურის ქმედებებიდან გამომდინარე, მათ საზღვრები არ აქვთ. ჩემი კლიენტი თავს აგრესიულად იცავს, ამიტომ როგორც საბჭოთა კავშირში იყო, ისინი დააგროვებენ საქმეებს იქამდე, სანამ ჩემი კლიენტი არ მოკეტავს. Სწორედ ეს უნდა ახლა ივანიშვილს, მისი გაჩუმება. რატომღაც ივანიშვილს ჩემი კლიენტი ეშინია. Უფრო მეტი ბრალდებებით, რასაც არ უნდა ამზადებდნენ, ჩვენ ივანიშვილს სასამართლოს წარუდგენთ. Თელ სისტემას, რომელიც ამ კორუმპირებულ ბრალდებებს მოყვება, წაუყენებთ სასამართლოს. Ქვეყანა, რომელსაც უნდა ევროკავშირში შესვლა, ასე არ უნდა იქცეოდეს. ივანიშვილი არ არის ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ქვეყანაში ოპოზიცია რამე ფორმით უნდა არსებობდეს. აშკარაა, რომ მან ჩემი კლიენტი მიიჩნია დიდ საფრთხედ და გადაწყვიტა, რომ მსოფლიოს წინაშე მოახდინოს იმის დემონსტრირება, რომ ზეწოლას მოახდენს ყველაზე, მათზეც კი, ვინც ერ დროს მას ეხმარებოდა, თუ მის პოლიტიკურ საჭიროებებს დასჭირდება. Absurdia imis tkma ro banki mkholod investitsiebs aketebs amas ambobs pirolebtan saubrisas Robert Amsterdami da is mkapio da ambobs rom Ivanishvili ver ikneba qvela seskhis partnyori amkhels bidzina Ivanishvils sitsruis gavtselebasa da tirajirebashi rogorts gavleniani upreba damtsveli pirolebtan saubrisas atskhadebs bidzina Ivanishvuma gamoigona srulad braldeba da prokuraturam Ivanishvilis dakveta shiasrula samartaltan aranairi kavshili bavchiashvili sakmes ara ეს არის ამსტერდამის შეფასება და ის დარწმუნებული არის, რომ სასამართლოში ბაჩიაშვილის უპირატესობით წარიმართება სასამართლო პროცესი და დარწმუნებული არის იმაშიც, რომ ბიძინა ივანიშვილს ბაჩიაშვილი დაამარცხებს. The statement is completely untrue. განცხადება, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა გაავრცელეს, სრულიად ტყუილია. ჩემმა კლიენტმა დააბანდა ფული. ჩვენი საქმის სიმართლე გამყარებულია დოკუმენტებით და ივანიშვილის საქმე მის თავშია მოხარშული. ბრალდება, რომელიც პროკურორებმა მოიგონეს, არის დემონსტრირება, რომ ბიძინა ივანიშვილს რაც მოუნდება, პროკურატურა მისცემს იმას. ივანიშვილის განცხადება ფაქტობრივად არასწორია. სიმართლესთან ის არანაირ კავშირში არაა. ბრალდება, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის წინააღმდეგ არასდროს უნდა წაეყენებინათ ამბის დასასრული. Absurdia imis tkma, rom banki mkholod investitsiebs aketebs. Ivanishvili ver ikneba partneri qvela seskhshi. Ashkaraa, rom mas uqvars amorcheva da ikidan gamomdinare, rom is akontroles prokuraturas, fikrobs, rom mas sheuzlia moipovos puli, mogonili da shetkhsuli faktebit da ichivlos. Es braldeba mas 8 tslis shemdeg tsauqenes. Eses ashkara braldebis motivia. Ar aks mishnoloba ramdejer gaimeorebs advokati Ivanishvilis braldebebs. Es braldebebi qalbia. Kidev ertkhel es aris seskhis dokumenti, ras ashkarat khtis, rom ჩემი კლიენტი ფინანსურად სესხზე იყო დამოკიდებული.
თქვენ ახლა მოусმინეთ თანა ინვესტირების ფონდის ყოფილი ბოსის უცხოელი ადვოკატის პირველ შეფასებას პირველებთან რობერტ ამსტერდამმა შეაფასა ის განცხადება რომელიც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა დღეს გამთენისას გავრცელა და ფაქტობრივად დაანონსა ახალი ბრალი უცხოელმა ადვოკატმა არ გამორიცხა რომ პროკურატურა ახალი ბრალის წარსადგენად ემზადება თუმცა დარწმუნებული არის ბაჩიაშვილის უდანაშაულობაში და დაცვის მხარე ამტკიცებს რომ მათ აქვთ მხარი არგუმენტები პირველებისთვის ცნობილი ხდება რომ ბაჩიაშვილი თავადაც აპირებს განცხადების გაკეთებას ჩვენ მის ქართულ ადვოკატებთანაც ჰქონდა კომუნიკაცია და დღის ბოლომდე დიდი ალბათობით თანა ინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი ბიძინა ივანიშვილს განცხადებით უპასუხებს. მადლობა ნანუკა, პირდაპირ ეთერში ნანუკა ქაჯაია საუბრობდა. Ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბაჩიაშვილს ბიტკოინების გარდა ჰესის საქმეზე ცედავება. საუბარია მტკვარი ჰესზე, რომელიც თანა ინვესტირების ფონდის მიერ იყო დაფინანსებული. ქვეყნის არაფორმალური მმართველის დავალებით გავრცელებულ წერილში წერია, რომ პროექტი 2020 წელს უნდა შესულიყო ექსპლუატაციაში, თუმცა ეს არ მომხდარა. ივანიშვილს აქვს ეჭვი, რომ მისი ბიზნესის მმართველმა დიდი ოდენობით ფული მიითვისა. Თავდაპირველი გათვლებით პროექტის ჯამური საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 131 მილიონ დოლარს შეადგენდა და ჰესი ექსპლუატაციაში ჯერ კიდევ 2020 წელს უნდა შესულიყო. თუმცა საბოლოო ჯამში პროექტის მშენებლობის ღირებულება დაგეგმილთან შედარებით 100 მილიონი დოლარით დაახლოებით 225 მილიონ დოლარამდე გაიზარდა და ამის მიუხედავად პროექტი დღემდე დასრულებული არ არის. აღნიშნული სავარაუდოდ განპირობებულია ფონდის ხელმძღვანელი პირების მხრიდან საინვესტიციოდ განკუთვნილი ფულადი თან ხების არამიზნობრივი ხარჯვით, მათი გაფლანგვით თუ მითვისებით, რაც საჭიროებს სამართალდამცავი უწყებების მხრიდან შემდგომ დამატებით შესწავლას. ფაქტობრივად გამოდის, რომ ასეთი კოლოსალური გადახარჯვის პირობებში მტკვარი ჰესი იქნება ყველაზე ძვირადღირებული მშენებლობა ამ სფეროში. ბიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებაშიც არსჯერათ ოლიგარქის წერილს მართველი პარტიის პირველი რეაქცია უკვე მოყვა. ეს არის გაუგებრობა, ამ სიტყვებით შემოიფარგლება ქართული ოცნება. დეპუტატები იმედ ციტოვებენ, რომ ივანიშვილი და მისი მარჯვენა ხელი მოგვარდებიან. როგორც ჩანს, ოლიგარქს ბაჩიაშვილის ციხეში ბევრი წლით გამოკეტვა გადაწყვეტილი აქვს. დღეს დაანონსდა, რომ ქართული ოცნების დამფუძნებელი მისი ბიზნესების მართვას არა მხოლოდ ბიტკოინების საქმეზე, არამედ მტკვარი ჰესის მშენებლობაზე დიდი ოდენობით თანხების გაფლანგვა საცედავება. ონი ბაჩიაშვილი ძალიან კვალიფიციური, კომპეტენტური ადამიანია თავის საქმეში. ის რაც მოხდა, სმარტ გითხრა, ჩემთვისაც ასე მოულოდნელი იყო. მე დარწმუნებული რაღაც გაუგებრობასთან გვაქვს საქმე ალბათ. ან დაადგენს სასამართლო გამოძიება, დაადგენს ყველაფერს, რასთან გვაქვს საქმე, როგორ ანაირად. მე ერთი რამე მინდა ვთქვა, დავისურვო რომ ის რაც ახლა ეს ჯაბა სიმიდის ამ თემაზე რომ სიმართლე გაირკვეს და დადგინდეს. ამას იქით განცხადებას ვერ გავალი. ადვოკატმა გაავრცელა უკვე ინფორმაცია, საზოგადოებამ ის ნახა, ეს არის სამართლებრივი საკითხი და რა თქმა უნდა პოლიტიკურ შეფასებებს მე ამას დაკავშირებით არ გავაკეთებ. ხელჩართული ჩხუბი მეტროში ახალგაზრდები თავს მგზავრებს დაესხნენ. ვიდეო მასალაში ჯგუფური დაპირისპირება ჩანს. გამოძიება უკვე დაწყებულია უპასუხეს პირველებს შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩხუბი მეტრო მარჯანიშვილზე მოხდა. ხელჩართული დაპირისპირება ვაგონში დაიწყო და ბაქანზე გაგრძელდა. რატომ ლიზა ლასარიშვილი არ ყვევს? ლიზა, პირდაპირ ეთერში ხარ. Რა გახდა მეტროს მგზავრების დაპირისპირების მიზეზი ეს ჯერჯერობით ჩვენთვისაც და როგორც ჩანს შინაგან საქმეთა სამინისტროსთვისაც უცნობია. მე ერთადერთი რაც მოგვეპოვება არის ის ვიდეო, რომელიც რამდენიმე საათია სოციალურ ქსელში ვირუსულად ვრცელდება. ვიდეო არის მობილური ტელეფონით გადაღებული, ერთ-ერთმა მგზავრმა გადაიღო, როგორ უპირისპირდებიან მგზავრები ახალგაზრდები ერთმანეთს, სადაც ჩანს ფიზიკური ანგარიშწორება, ისმის სიტყვიერი შეურაცხყოფა ერთმანეთის მიმართ და ჩანს პოლიციის თანამშრომელი, რომელიც ცდილობს მათ გაშველებას და ასევე გაშველებას ცდილობენ სხვა მგზავრებიც. რა გახდა დაპირისპირების მიზეზი ეს ჩვენ არ ვიცით, თუმცა პირველების ინფორმაციით თავდაპირველად სიტყვიერი დაპირისპირება მეტროს ვაგონში დაიწყო, შემდეგ კი მას შემდეგ კი რაც უკვე ვაგონი გაჩერდა მეტრო მარჯანიშვილის სადგურზე დაპირისპირება უკვე ბაქანზე გადმოინაცვლა. Thank you.
Agarat gabzan tu sheileba. Shegizia. Da, garat gabzan dit. Metropolitanshi met kadage bar sheileba tu shesapamisineba tu arga. Romat aride tu arga. Artsof informatsias me, magasan dakavshireba. Interesebs tu polisia movida, tu tva taride se sapirispirebuli adamianebi an ra mokhda. Asheileba kadage. Martanishulis, metroshi mumtar, dapiri spireba standak, aushirabi, chinegan sakmeta sam ministrom, gamodzeba ukaida, itho, asodzda mekse muklid, rad zala dobas kuris khmops. Madloba Liza, pirdapiri tershili zala sareishulis saubrobda. Მოუწევს თუ არა ქართულ ოცნებას პრეზიდენტის ვეტოს ხელახლა დაძლება. კენჭისყრის გაყალბებული შედეგების შემდეგ ოპოზიცია გამოდის ინიციატივით საარჩევნო კოდექს დეპუტატებმა განმეორებით უყარონ კენჭი. Ანუ სესიაზე ერთხელ უკვე გატანილი საკითხი უნდა გაბათილდეს, რადგან დარბაზში ქართული ოცნების არა 67, არამედ 62 დეპუტატი იყო. მართლმა პარტიამ ხმები მოიპარა. ეს რეგლამენტის უხეში დარღვევა. Პროცედურული ხარვეზები ჩატარებული კენჭისყრის შესახებ საუბარს ახლა რუსუდან ჯაბანიშვილი განაგრძობს რუსუდან გისმენთ. Ქართული ოცნება დღეს უკვე იძულებული აღიარეს, რომ მართლმა პარტიამ რეგლამენტის დარღვევით იჩქარა და ასე დაძლია პრეზიდენტის ვეტო და მიიღო ისეთი კანონი, რომელიც ქართული ოცნებისთვის რატომღაც არის ძალიან პრინციპული. Საუბარია ცესკოს თავმჯდომარის და კომისიის წევრების არჩევაზე. Პარლამენტის რეგლამენტში გარკვევით წერია, რომ ხმის მიცემის დროს დეპუტატი ვალდებულია იმყოფებოდეს ხდომათა დარბაზში და დაუშვებელია სხვისი ბარათით ხმის მიცემა. Თუმცა ქართული ოცნების დეპუტატები აღიარეს, რომ პრეზიდენტის ვეტო დაძლიეს სხვა დეპუტატების ბარათის გამოყენებით. Რამდენიმე დეპუტატმა აღიარა, რომ ისინი არ იმყოფებოდნენ რამდენიმე დღეს პარლამენტში და მათი ბარათით სხვა დეპუტატმა ისარგებლა. Ამის მიუხედავად ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ განსაკუთრებული არაფერი მომხდარა, რომ პარლამენტის რეგლამენტი მათ არ დაურღვევიათ, რომ ვეტო უკვე დაძლეულია და ისინი არც კი განიხილავენ ხელახალი კენჭისყრის ჩატარებას. Არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც რამდენიმე დეპუტატი აგვიანებდა რაღაცა და ითხოვა. Შემდეგ უკვე იყვნენ ადგილზე. Ასე რომ ეხა ვიღაცას თუ უნდა რომ რაღაც სკანდალი გამოაცხოს, ამისგან არ გამოვა და სხვა რამე ეძებონ რა. Და პრეზიდენტს მე ურჩევდი ქართველი ხალხის ინტერესებს დაყვეს, ქართველი საზოგადოების ინტერესებს დაყვეს, ნუჯი უტოს, მეტი არაფერი და იყოს გამაერთიანებელი საზოგადოების, რისთვისაც ის ჩვენ ავირჩიეთ და თქვა რომ დაუსვათ რა უნდა. Da, ჩვენს გაგვაგებინეთ. ყველა ქვეყანას და დღეს საქართველოს აქვს უკვე კანონმდებლობა საარჩევნო ადმინისტრაციაზე, როგორც აქვს ევროპას. Აი ეს იყო მთავარი, ამაზე მოხდა ვეტოს დადება და ეს ვეტო დაძლია სახელმწიფო გუნდმა, ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა პარლამენტში. პარლამენტის აუჟირმასაც შეეხება, მან რა თქმა უნდა თქვა, რომ მისი მონაცემებით იყო 76 პარლამენტის წევრი და ნუ ახლა დანარჩენ დეტალებს თუ ვინმე ამ საწინააღმდეგო მტკიცებულები გააჩნია, რაც კიდევ ერთხელ მეორებ, რომ ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ეს უნდა თქვას და ამაზე პასუხი გაიცეს. ეს საკითხი არის დასრულებული და აქედან გამომდინარე ჩვეულებრივი პროცედურები წავა ისე, როგორც მიდიოდა აქამდე და თქვენს გააგრძელეთ შვიდა ცხოვრება ჟურნალისტური საქმიანობა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ უკვე ბევრი მტკიცებულება გავრცელდა იმის დასადასტურებლად, რომ ქართულმა ოცნებამ ხმები გააყალბა და ასე დაძლია პრეზიდენტის ვეტო, ამიტომ ახლა აუცილებელია, რომ ქართულმა ოცნებამ განმეორებითი კენჭისყრა ჩაატაროს და შესაბამისი პასუხისმგებლობა დადგეს იმ დეპუტატებისა, რომლებიც დარბაზში არ იმყოფებოდნენ და მათი ბარათით სხვა დეპუტატებს მისცეს სარგებლობის უფლება. ის, რომ ქართულმა ოცნებამ ხმები გააყალბა, აღმოაჩინეს ხდომათა დარბაზშივე კენჭისყრის დროს სანდრო რაქუიაშვილმა, გირჩის წევრმა, ის ამბობს, რომ ამ გაყალბების შედეგად ფაქტობრივად არალეგიტიმური ცესკოს თავმჯდომარე ჩაატარებს 2024 წლის არჩევნებს. ეს კი პირდაპირი დარღვევა 12 რეკომენდაციისა, რომელიც ევროკომისიამ გასცა. სანდრო რაქუიაშვილი მასაც ამბობს, რომ თუ პრეზიდენტი დარწმუნდება იმაში, რომ მას ხმები მოპარეს ფაქტობრივად, ქართული ოცნების დეპუტატებმა რჩება პრეზიდენტს რამდენიმე ბერკეტი ქართულ ოცნებაზე ერთგვარად პოლიტიკური შურისძიებისთვის, მაგალითად შეწყალების უფლება, მაგალითად დიპლომატიური კორპუსთან მჭიდრო ურთიერთობა და ქართულ ოცნებისთვის კიდევ ერთხელ მოწოდება, რომ არ შეიძლება ასეთი ქმედება საკანონმდებლო ორგანოში. არალეგიტიმური ცესკოს თავმჯდომარე რო გეყოლება, ცესკოს წევრები და არჩევნებზე ასე გახვალ, იქ თუ რამე მოხდა ხო გასაგებია, რომ 2020-ში ლეგიტიმურად არჩეული ცესკოს თავმჯდომარე ყავდა და ის ვერ გაუმკავდა პრობლემებს და
ეხლა ბელარუსს ეს რისკი იქნება და ისიც საინტერესოა ზოგადად ევროპელები რას თქვიან, საერთო რეფორმას როგორ თხოვენ ჩაატარაო და აგერ ასე ვაკეთებთ ნაჩვენ. თუ ქართულის თემაზე თვალს დახოჭავს, მაშინ თვლი არ შეკარგება, მაშინ დარჩეს ეს კობახიზე პარლამენტში 76 ემით ბარათით და აჭეროს ღილაკი. იმ შემთხვევაში თუ დადგინდება რომ კენჭისკა გაყალბდა, რა თქმა უნდა მას უნდა ეყაროს ხელახლა კენჭი. Და ხოლო გამყარებლები უნდა დაისაჯონ არსებული კანონმდებლობის მიხედვით. ეგეთი მტკიცებულებები თუ არსებობს, მაშინ სასწრაფოდ დასაინიცირებელია ის საკითხი, რომ ამ კენჭისყრის შედეგები გაუქმდეს და საერთოდ ამ საკითხზე კარგი იქნება თუ ინიცირებული იქნება სპეციალური მოკვლევა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ უხეშად ქართულოს მოხს არაერთხელ დაუღებია რეგლამენტი, ჩვენ ამის მოწრეები ამოწვის პარლამენტში ბევრჯერ გავხდით, მაგრამ ეს ეხება ძალიან მაღალი მნიშვნელობის კანონს და მით უმეტეს ვეტოს უფლების, ასე ვთქვათ, დაძლევის საკითხს. სხვადრე ქართული ოცნება პირდაპირ ხელის გადაგრეხვის პრინციპით ცდილობდა საკუთარი გადაწყვეტილებების გატანას. ახლა ვხედავთ, რომ გადავიდნენ დეპუტატების ხმების ქურდობაზე და პირდაპირ და დაუფარავ კანონდარღვევაში ზე, მაშინ როდესაც დეპუტატების, არმყოფი დეპუტატების ხმებით ცდილობენ, რომ გაიტანონ კანონპროექტი. ეს არის ცალსახა დარღვევა. გასული არის ეს ხელისუფლება სამართლებრივი და კონსტიტუციური ჩარჩოდან. ვეტო არ არის დაძლეული რეალურად და ის რაც ჩაიდინა ამ შემთხვევაში რუსულმა ოცნებამ და უმრავლესობამ არის ეს კიდევ საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, რომ აი ესე მოპარვით, მანიპულირებით, რაღაცა მაქინაციებით ცდილობენ, რომ გააუქმონ ამ ქვეყანაში ყველა არსებული კანონი, რომელიც რეალურად უნდა ემსახურებოდეს ხალხის კეთილდღეობას. ახლა საინტერესოა, რას უპასუხებს სალომე ზურაბიშვილი ქართულ ოცნებას. მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტს ხმები მოპარა მართველმა გუნდმა, სალომე ზურაბიშვილის წარმომადგენელმა თქვა, რომ პრეზიდენტი შეისწავლის ამ საკითხს და მტკიცებულებების მოპოვების შემდეგ მას ექნება კონკრეტული რეაგირება. თუმცა რა სახის რეაგირებაზეა საუბარი, პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანს არ უთქვამს. დღეს ჩვენ ვცადეთ მასთან კომუნიკაცია, თუმცა გიორგი მსხილაძე არ ჩვენს სატელეფონო ზარებს და არც მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს არ პასუხობს. მადლობა რუსუდან პირველების პირდაპირ ეთერში რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა. 13 წლის მარიტა მეფარიშვილის სიკვდილის საქმეზე დაკავებულებიდან 8 მოსამართლემ დამნაშავეთ ცნო. ყველაზე დიდი ხნით ციხეში ლაშა ფურცხვანიძე იქნება. თბილისის მერიის კონტრაქტორი კომპანია Green Service Plus-ის დირექტორს 6 წლით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. დანარჩენებს 3 და 4 წელი. განაჩენის გამოცხადებას დარბაზში ხმაური მოყვა. მოსამართლე ლაშა კლდიაშვილს დარბაზიდან აგინეს. დამსწრები პროცესიდან გააძევეს. რა ხდებოდა ვერდიქტის გამოცხადების მომენტში სასამართლოს დარბაზში? დიანა ჩირგაძე მოგუყვება. მოსამართლემ ვაკის პარკის შადრევნის საქმეზე დღეს ოფიციალური განაჩენი გამოიტანა და 9 ბრალდებულიდან 8 მათგანი პატიმრობაში დატოვა. მათ მიესაჯათ 3-წლიანი, 4-წლიანი და 6-წლიანი პატიმრობა. ასევე Green Service Plus-ის დირექტორი ლაშა ფურცხვანიძეც გაუშვა პროკურატურამ პატიმრობაში 6 წლის ვადით. ამ გადაწყვეტილებას საკმაოდ ხმაური მოჰყვა სასამართლოში, რადგან ბრალდებულის ადვოკატები ამბობენ, რომ სასამართლომ გამოიტანა არასწორი გადაწყვეტილება, რადგან საქმეში არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რაც მათ ბრალეულობას დაამტკიცებს და ისინი ამ გამოტანილი განაჩენის გასაჩივრებას აპირებენ. საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე არც ერთი მტკიცებულებით არ დადასტურებულა, რომ გიორგი ვახტანგაშვილის აღნიშნული ვალდებულება და ვალდებულებები გააჩნდა. კონკრეტულად, რომ იგი ვალდებული იყო მოეთხოვა შემსრულებელი კომპანიისთვის ჩატარებული ექსპერტიზა დამატებით სამუშაოებთან დაკავშირებით. ასევე მეორე ნაწილი, რომლის მიხედვითაც ბრალდების ხარი ამტკიცებდა, რომ თითქოს გიორგი ვახტანგაშვილმა ჩაიბარა, მიიღო აღნიშნული სამუშაოები ექსპერტიზის დასმის გარეშე, არც ერთი კონკრეტული მტკიცებულებით, უტყუარი მტკიცებულებით და ერთი პირდაპირი მტკიცებულებითაც არ დადასტურებულა ის, რომ გიორგი ვახტანგაშვილმა საერთოდ მიიღო აღნიშნული სამუშაოები და უფრო მეტიც ევალებოდა ზოგადად იმ სამუშაოების მიღება, რაზეც ბრალდების ხარი უსვამს ხაზს. ამ მტკიცებულებების, ეს ვთქვათ, წარმოუდგენლობის პირობები
ეპიზოდებში მიგვაჩნდა და დღესაც მიგვაჩნია რომ გიორგი ვახტანგაშვილის მიმართ გამოტანილი უნდა ყოფილიყო გამომართლებელი განაჩენი. თბილისის საქალაქო სასამართლომ ძირითად და უმთავრეს ნაწილში გაიზიარა ბრალდების მხარის მტკიცებულებები და ბრალდებული 9 პირიდან 8 პირი დამნაშავეცნო, მათ შორის Green Service პირუსის დირექტორის მიმართ წარდგენილი ბრალდებები სრულად გაიზიარა, ასევე სრულად გაიზიარა მერის საქალაქო სამსახურის ყოფილი უფროსის მოადგილის მიმართ წარდგენილი ბრალდება სრულ ნაწილში. ამ სამუშაოს შესრულებაზე პასუხისგებელი იყო Green Service პლუსი, სწორედ Green Service პლუსმა შეასრულა ეს სამუშაოები და მიიღო ჩაბარების აქტი გააფორმა მერის საქალაქო სამსახურთან. Ვაკის პარკის შადრევნის საქმეზე ჯამში 11 პირია დაკავებული, აქედან 2 არის მერიის ყოფილი მაღალჩინოსანი, რომელთაგან ერთ-ერთი ცოტა ხნის წინ სასამართლომ 3 წლით პატიმრობაში გაუშვა, ხოლო მეორე შემთხვევაში უახლოეს დღეებში იმსჯელებს და საინტერესოა ახლა მეორე ყოფილ მაღალჩინოსანს რა განაჩენს გამოუტან სასამართლომ. Ეს დიანა ჩირგაძე იყო, მადლობა დიანა. Ჰომოფობიურ ჯგუფებს გადარჩენილი პრაიდ ფესტივალის მონაწილეები თავდასხმის დეტალებს იხსენებენ. მოქალაქეები პირველებს უყვებიან, რომ ევაკუაციის პროცესში პოლიცია LGBTQ პირების მიმართ აგრესიული იყო. ირკვევა, რომ ხალხი სავსე ავტობუსში შუა გზაზე დაცარეს, მგზავრები ჩამოსვეს და მოსთხოვეს თავად გაეგრძელებინათ გზა. ამით შინაგან საქმეთა სამინისტრომ ათეულობით ადამიანის სიცოცხლე საფრთხეში ჩააგდო. Უცებ ერთ-ერთმა შავმაისურიანმა პოლიციელმა იყვირა ევაკუაციაო და გაგვყარეს ყველა გადიცო წავედით ევაკუაციაზეო. აი მე როგორც მეძიძგილავა გოგა მემანიშვილი და კიდე სამი პოლიციელი როგორც მომხსნეს მოპედიდან ეგრე რომ ერთ პოლიციელს მაინც მოეკიდა რომელიმე ალტინფოსთვის ხელი ფესტივალი ჩატარდებოდა უბრალოდ მათ არ უნდოდათ რომ ფესტივალი ჩატარებულიყო და ეს უკვე ყველაფრიდან ამას უკვე ყველაფრიდან ხვდებით. ყველა ინსტანციას მოვივლით და აუცილებლად გაგრძელდება ეს დავა სტრასბურგის სასამართლოში რომელიც გამოიტან შესაბამის განაჩენს. Marta ჩვენ კი არ გძლებთ მოტყუებულად თავს, არამედ საქართველოს ხელისუფლებამ რეალურად მოატყუა თავისი საერთაშორისო პარტნიორებიც. წინასწარ იცოდა შესაძლოა ყველაფერი, ესე იყო გათვლილი და ფაქტობრივად მოაცილეს მოძალადეები ჩვენამდე და მისცეს უფლება რომ ეთარეშათ ტერიტორიაზე სადაც უნდა ჩატარებულიყო ფესტივალი. არ დაიცვეს ჩვენი გამოხატვის თავისუფლება. პოლიციამ ჩვენ ჩაგვტანა მიკროავტობუსში და გაგვიყვანა ქალაქ გარეთ და ყველაზე საშინელება იყო ეს ევაკუაციის პერიოდი, როდესაც სადღაც ტყეში ქალაქ გარეთ წინ მიმავალმა ეკიპაჟმა გააჩერა ჩვენი ავტობუსის მძღოლი და უთხრა მას რომ ანუ ჩამოსვით ესენი სადღაც ტყეშიო. Და მაგ დროს ჩვენ უკვე ჩავთვეთ ლაივები, შევატყობინეთ ამის შესახებ საერთაშორისო პარტნიორებს და უკვე ვალდებული გახდნენ, რომ ჩვენი ასე ვთქვათ ევაკუაცია მოეხდინათ ქალაქისკენ. CNN, BBC, Deutsche Welle, Reuters, Los Angeles Blade, Radio თავისუფლება, საერთაშორისო მედია თბილისში ჩაშლილ პრაიდზე წერს. გავლენიანი გამოცემები ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე მიუთითებენ, რომელმაც ვერ დაიცვა LGBT ღონისძიება ультрамემარჯვენე ძალებისგან. სტატიებში აღწერილია ის ძალადობა, რაც პრორუსულმა და რადიკალურმა ძალებმა ხელისუფლების წახალისებით ლისის ტერიტორიაზე ჩაიდინეს. დანგრეული სცენა, დამწვარი ფერადი დროშები და გაძარცვული კერძო საკუთრება. ეს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა. ასე აფასებს თბილისში ვანდალურად დაშლილ პრაიდს უცხოური მედია. Სექსუალური უმცირესობების მიმართ მტრობა კვლავ გავრცელებულია სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში, რომელშიც არსებობს ძლიერი მართმადიდებლური ქრისტიანული გავლენა. კრიტიკოსები დიდი ხანია ადანაშაულებენ მმართველ პარტიას ქართულ ოცნებას, რომელიც ოპონენტების და ზოგიერთი დასავლელი დიპლომატის თქმით ქვეყანას დასავლეთს აშორებს ჰომოფობიური და ნაციონალისტური ჯგუფების ჩუმად მხარდაჭერაში. Საქართველოში ჰომოსექსუალიზმი ძალზე სტიგმატიზებულია და ძლიერი მართმადიდებლური ეკლესია ამ საკითხზე დასავლურ პოლიტიკურ პარტიებს ეჯახება. თბილისში პრაიდის კვირეულის ღონისძიება შეწყდა და მონაწილეები ავტობუსებით გადაიყვანეს. პრაიდის ორგანიზატორებმა ხელისუფლება დაადანაშაულეს ультрамემარჯვენე მოძალადეების მუქარის თანამონაწილეობაში. Რუსმა ოკუპანტებმა საქართველოს მოქალაქეები გაათავისუფლეს. 6 მევე მოკუპირებული ცხინვალი უკვე დატოვა. ისინი ახლა ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფებიან. ტყვეობიდან გათავისუფლებულები ამწუთებში ქართულ სამართალდამცველებს ჩვენებას აძლევენ. გიორგი დვალიშვილი ამ თემით ახლა პირველების პირდაპირ ეთერში. გიორგი, რას ამბობენ უკანონო ტყვეობიდან გათავისუფლებულები?
Rusăti sa ocupați zalebă sotahni singat avi suples sa cartos controlul reba de teritoriu dan gata ce policiu în cuhnis eximo cala ke isini amșamă din copebi în gorși samhare o poliție șenoba și sa dați samarta damțoleps ucuebi anim sam drianit cu obișe saheb și garsene trom rusăti sa ocupați zalebma sami drisingait acces sopel mejuris hevis mim de bare teritoriu dan dinare tanas teritoriu dan napire bidan ჩვენი ქვეყნის 6 მოქალაქე ისინი იმ დროს გაიტაცეს, როდესაც გაგრილების მიზნით მდინარეზე იმყოფებოდნენ და როგორც უკვე გითხარით, რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ცოტა ხნის წინ გაათავისუფლეს და ახლა ისინი საქართველოს სამართალდამცველებს ჩვენებას აძლევენ. მოვიდნენ რუსი მესაზღვრეები, შეიარაღებულები, ძაღლებით დაგვაკავეს და წაგვიყვანეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ხრომში. ვიცით, რომ ჩვენ გათავისუფლებაში ჩართული იყო საქართველოს მთავრობა და პარტნიორები. Რუსეთის საოკუპაციო ძალების ტყვეობაში ამჟამად საქართველოს 7 მოქალაქე რჩება. მადლობა გიორგი, პირდაპირ ეთერში გიორგი დვალიშვილი საუბრობდა. Კინოცენტრში პროტესტი არ წყდება. Არა ცენზურას ამ მთავარი გზავნილით ეროვნული კინოცენტრის მოქმედი თანამშრომლები და მათი მხარდამჭერები კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ. Აქცია შვებულებიდან დღეს გამოსულ ხემძღვანელს კუბა ხუბუნაიას კაბინეტთან მოუწყეს. Შეკრებილები რეორგანიზაციის პროცესის შეწყვეტას ითხოვენ და ახალი დირექტორის დემოკრატიული წესით არჩევას. Sisqliani garcheva moxta vazi subanshi babu 28-shulis 4 tqia esroles pirveleps shemtkhovis adgilze uqobian rom komplekti akhalgazdebs shoris politsiis shenobis gverdit daiqo ra drosats babuam dapirispirebuli mamakatsebis gashvelebas sada tavdamsxmelma orives tsetskhli gauxsna dajrilebis saavadmqofoshi arian gadaqvanili mo 522 tslis kats dazianebebis zurgis da fekhis areshi aghenishnebat damnashave uqe dakavebulia is dajrilebis mezobelia Anu babua da meșulișul da. Băi, mă poți gada iguanes? Ii. Babua da șulișul, ha? Membuni babua gada iguanes. Da, ori vira, rogorți ca vigi ori gada iguanes. Ca Israel, ha? Ce te-ai săs rolul era gheden? Ara, unde era periadit? Vreți să era periadit ca vigi, da, uite ce. Am vizit că mă dau pe disper de nertmanet, alicit. Ara, periversia, ara, cu tu ești oblec. Ara, martra, uite ce e mățuale, da, uite. Poliția e ca măsuri, adgilze, cu care a găhodit, cu care. Ii, sau să e cu poliția. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადგინა იმ მამაკაცის ვინაობა, ვინც გუშინ კასპში ორი ადამიანი დაჭრა. კაცი დროებითი მოთავსების იზოლატორშია და ბრალის წარდგენას ელოდება. გასროლა ცეცხლსასროლი იარაღიდან სოფელ თელიანში მოხდა. ორიდან ერთი დაშავებული ამ დრომდე კლინიკაშია. მას დაზიანებები ბარძაყის და გულმკერდის არეში აქვს. მეორეს კი ტყვია ფეხში მოხდა და სახლში მკურნალობს. ჯერ არ ხმაურდება რა მოტივით დაუპირისპირდნენ ადგილობრივები ერთმანეთს. Sastrapo იყო და ვიღაცა დაჭრეს სოფელშიო და გამოვედი ამათა ვკითხე და ამათმა მითხრეს რომ არაფერი არ გაგვიგიაო და ვკითხულობთ ახლა ჩვენც არო რა მოხდა სოფელში. მოქმედებები და ვერ ყვებით. Bodis mogiștit, damate, viturame informația, ga interesat, mimartet, șinaga, sakmeta, saministos, prescent. Mim dinare obs, gamodzieba. Rogoria, jamtelobist komare oba. Jamtelobist komare oba, rogoria, ista črilis. Dinare, da črile, birokuit, hrad. Ești pacient, ești un guanili, originalul barzapis, da, bohemi sareși, ceau, dar dacă se va mușca muclevi, trebuie să vedem ușau, da, am jamat, e popular, e urgent, am copilul bușit, da, cu urgent, cu urgent. Stabil, am jamat, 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 am j
Vilniusi summitamde ertit dghit adre parlamentis tamjdomare chrdilo atlantikur alians moutsodebs miigos sakartvelo natoshi. Shalo Papuashvili amtkitsebs rom chveni kveqana qvela kriteriums akmeqopilebs. Am ganzkhadebas khelisuflebis tsarmomadgeneli aketebs imotsemulobashi, rotsa umnishnelovanes shekhvedras sakartvelodan mkholot sagareo sakmeta ministri daestreba da ara premieri. Summitis mimart ganzsakutrebuli molodini Ukrainas aks. Twitterze gamoqveqnebul tserilshi Papuashvili akritikebs Europas, ოცნებას მიაჩნია, რომ აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთი სახელმწიფო პარტნიორს ქართულ ოპოზიციაში ხედავს და არა მთავრობაში. Ვაპირებ ახლა რაღაცა არასწორი მოლოდინების შექმნას. Კიდევ ერთხელ, საქართველოს დიდი ხანია მზად არის ნატოსთვის. Ახლა ნატოს მართებს ვაშკაცობა გაბედული ნაბიჯი გადადგას. Გონია რომ დღეს ნატოსა კარგი შესაძლებლობა თუ თვითონ გამონახავენ ძალას რომ საქართველო მიიღონ. Თუ არა და კიდევ ერთხელ ჩვენ Vart, ძალიან ახლოს, იცით თქვენ ერთობლივი წუთნები ტარდება, ერთობლივი მისიებში მონაწილეობთ და საქართველოს შეეცდება ყოველთვის თავის ინტერესები. საქართველოს იმსახურებს ნამდვილად, რომ გახდეს ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახის წევრი. Რაც შეეხება კრიტიკას გვესმის, რომ რადიკალურ ოპოზიციას აქვს ერთადერთი დღის წესრიგი გააკრიტიკოს საკუთარი ქვეყანა, როგორმე დააზიანოს საკუთარი სახელმწიფო, მხოლოდ იმისთვის, რომ ამით რაღაც პოლიტიკური ქულები მოიპოვოს. Საქართველოს დამცველის აპარატში შეხვედრა დასრულებულია. ლუკაშვილიძე ომბუდსმენის მოადგილეს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა იმ თავდასხმის შესახებ, რომელიც სახელმწიფო უნივერსიტეტში ირაკლი კობახიძის ლექციის შემდეგ მოხდა. Შველიძე ჯერ კიბიდან დააგორეს, შემდეგ კი სცემეს, მხოლოდ იმიტომ, რომ პროტესტის ნიშნად ოცნების თავმჯდომარეს რუსული რუბლები გადააყარა. Შველიძე ლევან იოსელიანის სამსახურში ადვოკატთან ერთად იყო მისული. Ახალგაზრდას პრეტენზია სამართალ დამცველებთანაც აქვს. Შველიძის დაშინება საავადმყოფოში კრიმინალური პოლიციის თანამშრომელმა სცადა. Გამოვთქვით მზაობა იმისთვის, რომ შეხვდებით სახალხო დამცველსაც და დიდი მოლოდინი გქონდეს სახალხო დამცველსაც შეხვდებით და ველოდებით მათგან უკვე რეაქციას ამ ყველაფერზე და მოკლევას, რომ ყველაფერი იყოს ნორმაში, იქნებ გამოდიარე, რომ მოგაწყვეტს ინფორმაცია, რომ აქვთ, ასე ვთქვათ, გამოთხოვილი ინფორმაცია უნივერსიტეტიდანაც და ველოდებიან, ასე ვთქვათ, შეიძლება საქმეთა სამინისტროსგანაც ინფორმაციას თუ რას მიმოქმედებენ ისინი. Შევხვდით სახალხო დამცველის აპარატს ან ბატონ ლევანის მოადგილეს, მაგრამ ჩვენ აქვე დავაფიქსირეთ, რომ ჩვენ გვინდა ბატონ ლევანთან შეხვედრა, რადგან აუცილებელი არის, რომ სახალხო დამცველი პირადად იყოს ჩართული აღნიშნულ ფაქტზე და მოკვლევაზე, რადგან სახალხო დამცველის უშუალო ჩართულობა ძალიან კარგი იქნება იმ მოძალადეების გასაგონად, რომ მათი დანაშაული აუცილებლად იქნება დაჟილი და დაუჟელად არჩეული სტუდენტებზე ესე ძალადობა. Ირაკლი ღარიბაშვილის მთავრობა დანგრევას უპირებს ვაზიანის იმ აეროდრომს, რომლის რეაბილიტაციაზეც 20 მილიონი ლარია დახარჯული. ეს არის ბიუჯეტის ფულის ფლანგვა, ნაცხადებს ოპოზიცია. ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ სტრატეგიულ ობიექტზე ახალი აეროპორტის მშენებლობა ხელისუფლებამ უნდა გადაიფიქროს. Საეჭვო კიდევ ერთი გარემოება. ვაზიანის სამხედრო ბაზა რუსეთს დიდი ხანია ხელს უშლის. გაღიზიანება პუტინის რეჟიმს ნატოს წვრთნების მიმართ ბევრჯერ დაუფიქსირებია. Არსებობს საფუძვლიანი ვარ რომ მოუცნება სამხედრო აეროდრომის მოშლას და იქ სამოქალაქო აეროპორტის მშენებლობას სწორედ რუსეთის ხელისუფლების დავალებით იწყებს. Მე მიმართე 22 მაისს თავდასხმენით ადაპტირდო კითხვით, რატომ დადგა დღის წესრიგში უშუალოდ ვაზიანის ტერიტორიაზე, რომელიც სამხედრო ბაზისთვის საფრთხეს ქმნის, აშენება ამ სამოქალაქო აეროპორტის, რომელი ქვეყნებია საერთოდ ნატოს თუ ნატოს ან დასავლეთ ქვეყნებს, სადაც სამხედრო ბაზის გვერდით, სადაც სასროლეთია, არსებობს სამოქალაქო აეროპორტი, ამის შესახებაც თუ აქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ მე ვერ მოვიძიე. სამოქალაქო აეროპორტის და არტილერიული პოლიგონის გვერდიგვერდ ყოფნა ერთმანეთთან. ეგ არის ნონსენს. ამ ტერიტორიისთვის სამხედრო შინაარსის წართმევა ეს ნიშნავს მეხუთე ბრიგადის, როგორც ყველაზე ბრძოლისუნარიანი სამხედრო დანაყოფის გაქრობას მრავალ მილიარდიანი, მრავალ რამოდენიმე მილიარდიანი პოლიგონის და სამხედრო ბაზის გაუქმებას და თბილისის დაცვის მოშლას. ის 20 მილიონი ლარი, რომელზეც არის საუბარი თითქოს და ვაზიანის აეროპორტის მშენებლობისთვის უკვე წინ დამოსამზადებელი სამუშაოებისთვის დაიხარჯა, არის აბსოლუტურად გაურკვეველი, რაში არის დახარჯული და რატომ დაემთხვა მაინც და მაინც რუსეთის მიმართულებით ფრენების აღდგენა სამ
ვაზიანის აეროპორტზე საუბარი და ვაზიანი არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული ობიექტი, ძალიან მაღალი სტანდარტის სამხედრო ბაზა, სადაც წლებია ტარდება ნატო საქართველოს წლები მათ შორის და ხომარ კეთდება ეს ყველაფერი იმისთვის, რომ გაუქმდეს უბრალოდ ეს ბაზა რუსების სრული შესაბამისად და თუ ესე მოხდა, ეს იქნება უბრალოდ ეროვნული ინტერესების ღალატი. Salome Zurabishvilis, Mihail Saakashvilis sheçqalebas tkhoven. Ghia tserili sakartvelos prezidents mozdraoba Kavkasiuri kavshiris tserebma gaugzavnes, sadats natkvamia, rom Saakashvilis garshemo dramatuli vitarebaa shekvneli. Es ki pirvel rikshi sheuratsmqopeli sakartvelostvisa, radgan kartuli otsneba Rusetis brdzanebit kveqnis mesame prezidents dasinis da Putinis metodebit ebrzvis. Kavkasiuri kavshiri mzada chaertos Turkhetshi sastrafo samedicino evakuatsiis protsesshi, rom Mihail Saakashvili Așul Stambolis specializebu sa medicino dace se buleba și umkurnalon. Gagrada itbora, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე უმძიმესი მდგომარეობა. Სოციალურ ქსელებში გავრცელებულ კადრებში ჩანს, რომ მანქანები წყალში დაცურავს, დაზიანებულია სახლები, ქუჩები, ფეხით გადაადგილება ქალაქში შეუძლებელია. Რამდენიმე საათია გაგრას ელექტროენერგია არ მიეწოდება. გადაუღებელმა წვიმამ ელექტროგადამცემი ხაზები ჩაწყვიტა. Წყლის ნაკადმა წაიღო სარკინი გზოლიან დაგებიც. Წარუმატებელი სამხედრო ამბოხიდან 5 დღეში ევგენი პრიგოჟინი ვლადიმერ პუტინს შეხვდა. Ამ ცნობას დასავლეთის დაზვერვის საიდუმლო წყაროზე დაყრდნობით ფრანგული მედია ავრცელებს. Თუ ამ ინფორმაციას დავეყრდნობით, ვაგნერის მეთაური რუსეთის პრეზიდენტმა კრემლში გამოიძახა. Შეხვედრას ესწრებოდა როსგვარდიის მეთაური ზოლოტივი და საგარეო დაზვერვის შეფი ნარიშკინი. Რუსეთში შესაძლოა კიდევ ერთი ამბოხება მოხდეს. Ამის შესახებ ვოლოდიმერ ზელენსკი ABC-სთან ინტერვიუში განაცხადა. Მოსალოდნელი რევოლუციის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ბევრი არისაუბრა, მაგრამ ხაზი გაუსვა ევგენი პრიგოჟინის ფაქტორს. ზელენსკი მიიჩნევს, რომ პუტინის წინააღმდეგ ამბოხებით ვაგნერის ხელმძღვანელი პოლიტიკური ფიგურა გახდა. Არის სიგნალი, რომ შესაძლოა რუსეთში კიდევ ერთი აჯანყება, რევოლუცია მოხდეს. Პრიგოჟინი პოლიტიკური ფიგურა გახდა, რატომ გაჩერდა, ზუსტად არ ვიცი. Მათ თავად გადაწყვიტეს შეჩერებულიყვნენ. Პუტინს არ აქვს სამხედრო ძალა, რუსეთის შიგნით, და მისი მშვიდობიანი მოსახლეობა დაცული არ არის. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ეთერში ვბრუნდებით 5 საათზე. Ეს ყველა სიახლეს გაეცანით ჩვენს ვებგვერდზე TV პირველი.